11-წლიანი ოჯახი 2 საწოლის 1 შავ-თეთრი ტელევიზორისა და 150 ლარიანი შემწეობის ანაბარა. გვაზავები, რომლებიც ფოთში ცხოვრობენ, დახმარებას ითხოვენ. მათი ერთადერთი შემოსავალი ფულადი შემწეობის გარდა, რითაც ოჯახი თავს ირჩენს, ბავშვების მიერ ნაგავსაყრელზე შეგროვებული ჯართია. Პატარები ასე უფროსებს ეხმარებიან. უკვე სახლში მოტანილი ჯართის დასუფთავება და დახარისხება მათ მოვალეობაში შედის. ჯართის შეგროვება გადატანილი მძიმე ავადმყოფობის მიუხედავად 15 წლის ნინოსაც უწევს. ოჯახის უფროსი მძიმე დიაგნოზით გადაუდებელ ოპერაციას საჭიროებს. ოჯახის დიასახლისი ელენე თავბერიძე ამბობს, რომ შემწეობის თანხა მხოლოდ წამლების შესაძენად ხოფნით. ბავშვის მდგომარეობა ძალიან ცუდად იყო და ასეთი ბავშვი მუშაობს, ორი გოგოები წავა დილას და მოვლენ საწყლები. Завице და იმის მონტანის უყურებს დედმამა და მამამისი ტირის რომ შხამად შემარგოსო მამაო თქვენი მონტანილი უკმაო. ნანგრევებად ქცეულ შენობას, რომელშიც 11 სულიანი ოჯახი ცხოვრობს, პირობითად შეიძლება სახლი უწოდო. ადგილობრივი ხელისუფლების დახმარებით ახალი სახლის აშენება დაიწყეს, თუმცა დასრულება ვერ შეძლეს. თანხა არ ეყოთ. გადასახურია სახლი, არა გვაქვს საშუალება მერე საპოლემას იატაკის მასალაშიც და იმისის 300 ლარი მოგთხოვეს და ამდენი ჩვენ საიდან მოვიტანოთ არა გვაქვს. სასკოლო ასაკის ორი ბავშვი სკოლაში სიარულს ტანსაცმლისა და სახელმძღვანელოების უქონლობის გამო ვერ ახერხებს. სკოლაში რომ დადიან ისინი ძალიან მიჭირს, გარის ისეთი დღეები რომ ბავშვებს სკოლაში ვერ უშვები, იმიტომ რომ ჩასაცმელები არა აქვს, ხან ფეხსაცმელი, ხან ზემოთ, მაგრამ ოჯახი ისევ კეთილი ადამიანების დახმარების იმედზეა. ფოთის მერიის სოციალური დაცვის სამსახურის უფროსი ამბობს, რომ ოჯახი მათი ბენეფიციარია და წლიურ ერთჯერად ფულად დახმარებას 50-დან 500 ლარამდე სისტემატურად იღებს. ეს ოჯახი არის ჩვენი ბენეფიციარი. პროგრამით გათვალისწინებულ ყოველნაირ დახმარებას ღებულობს ის ყოველწლიურად ჩვენგან, რაც არის კანონით და წესით დადგენილი. ჩვენი მუნიციპალური პროგრამა მაქვს ხელმძღვანელობაში. მუნიციპალური პროგრამის ფარგლებში რაც არის დახმარებები ამ ოჯახისთვის არის აბსოლუტურად ხელმისაწვდომი ხდება. ელენე თავბერიძე პროფესიით მუსიკოსია. მას სახელმწიფო კონსერვატორია და პედაგოგიური ინსტიტუტი აქვს დამთავრებული, თუმცა სამსახური დღემდე ვერ იშოვა.